პირველი ფაზის განხორციელება დავიწყეთ, რაც გულისხმობს, რომ ბაღდათის მუნიციპალიტეტში მიმდებარე ჩვენს მიწის ნაკვეთზე უკვე დაიწყება დეტალური პროექტირება ინფრასტრუქტურული ნაწილის, ეს გახლავთ გზები, ელექტროენერგია და გაზი, წყალი, მიწოდება, რომელიც უნდა ინვესტორებს უნდა მივაწოდოთ და სრული განვითარებული ინფრასტრუქტურა ჩავაბრალოთ ამ მიწის ნაკვეთზე. ამის განხორციელება დავიწყეთ, რასაც დიდი ხანია ველოდებოდით. ჩვენ წევრებთან ერთად დავაფუძნეთ მებაღეობის სასწავლო სადემონსტრაციო ცენტრი. ტრენინგების და ცოდნის გარეშე შეუძლებელია ჩვენი პროექტი წარმატებული იყოს. მოგეხსენებათ, რომ ცოდნის ძალიან დიდი ნაკლებობა გვაქვს, განსაკუთრებით სათბურების მიმართულებით საქართველოში. სწორედ ამ მიზნებს ემსახურება აღნიშნული ცენტრი და არა მარტო. ეს ცენტრი მოემსახურება კლასტერის წევრების ყველა მოთხოვნებს, დაწყებული ტრენინგებით, დამთავრებული ფინანსებზე წვდომით, იმ აგრომასალებზე წვდომით, რაც მათ სჭირდებათ თავიანთი წარმოებისათვის.